მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო, გამოვედი როგორც იქნა სათევზაოდ, როგორც იქნა მეღირსა. დღეს მინდა რომ სპინინგით ვითევზო, ქორჭილაზე ხელოვნური სატყურების გამოყენებით ახალი სილიკონები ჩამომივიდა და ერთად ვნახოთ, რამდენად კარგი შედეგიანი იქნება აი ესეთ პასიურობის პერიოდში. ახლა გარდამავალი პერიოდია, სიცივე სითბო ძალიან არეული ამინდებია, აქედან გამომდინარე თევზზე რა თქმა უნდა ეს მოქმედებს ძალიან და პასიურობაში გადადის. შესაბამისად მე ყოველთვის მაინტერესებს, სადაც რთული სიტუაციაა და სადაც პასიურობაა, ზუსტად იქ მინდა რომ მივიდე და თევზი დავიჭირო. ყოველ შემთხვევაში ვცადო დაჭერა. აუცილებლად დალაიქეთ დღევანდელი ვიდეო, გამოიწერეთ ჩემი არხივისაც, ჯერ კიდევ არ გაქვთ გამოწერილი და მოდით ეტაპობრივად მივყვეთ პროცესს, ავაწყოთ აღჭურვილობა, ჩვენი ანკესი, მონტაჟი გავმართოთ იმისთვის, რომ პასიურ ქორჭილებს დაუმიზნოთ და ნახოთ რა გამოვა მოკლედ. წარმატებები. ესეთი ადგილი ვნახე, არ ვიცი. პირველად არა მოკლედ ამ ადგილას შესაბამისად ხო ვერ ვიტყვი ვერაფერს რომელი პერსპექტიული ადგილია რომელი შედეგიანი იქნება და ასე შემდეგ. უბრალოდ უნდა ჩავიდეთ და ვცადოთ თევზაობა. ეგ არის დღევანდელი ჩვენი მისია. თხილა ჩავიდეთ, იმიტომ რომ სველია, ტალახია შესაბამისად ძალიან სრიალებს, ამიტომ არ უნდა ავსრიალდეთ. კეთილი. დავიწყოთ მოკლედ მონტაჟის საწყობა. დღეს გამოვიყენებ აზურას ჯოხს საფინას 3 გრამამდე მოდელს, საკმაოდ კარგი ვერსია არის დაბალ წონებზე, 2000-იანი რეგალის კოჭა მექნება გამოყენებული და ძალიან წვრილი, წნული 0.05 მმ-ის, აი უწვრილესი არის განსაკუთრებით ესეთი პასიურ პერიოდში ძალიან მაგრად მუშაობს ხოლმე. ფლუოროკარბონი მაქვს 0.14 მმ, სადღაც 50 სანტიმეტრი და თავისთავად ახლა უკვე ავაწყოთ მონტაჟი. ავიღებთ ჩვენ ახლა ნემსკავს, ავიღებთ სიმძიმეს და წამოვაცმევთ კარაბინზე, რომ კომფორტულად და კარგად ვითევზავთ. პირველ რიგში კარაბინი გავუყაროთ. რამდენჯერმე დავატრიალოთ. თან პატარაზე წვიმს, რაც კიდევ უფრო ცუდია. ძალიან არეულია მოკლედ ამინდი. ხან წვიმს, ხან ნიავი უბერავს, ხანზე გამოანათებს. მერე მოიღრუბლება ისევ გაწვიმდება და ეს საკმაოდ ცუდი არის მოკლედ ქორჭილისთვის, იმიტომ რომ მას სამუცნაური ხასიათი აქვს, მუდმივად ეცვლება ხასიათი, მაგრამ ჩვენ ამისთვის ვართ მოსული, დღეს ბევრი ექსპერიმენტი უნდა ჩავატაროთ. ახლა მე დამჭირდება სიმძიმე. მაქსიმალურად დაბალი ტესტი მინდა რომ ავიღო დაბალი წონა 1.3 გრამი. აი ეს ჩემი აზრით ეს ნორმალური არის, ამით რომ დავიწყოთ. მე უკვე შეიძლება ცდასტურ სიტყვაზე პასიურობა იქნება, შეგვიძლია უფრო შევამციროთ და სადღაც 0.5 გრამამდე ჩამოვიდეთ. ამით დავიწყოთ. ახლა ნემსკავი დაგვჭირდება ჩვენ. აი ეს შემიძლია გამოვიყენო. ესეთი ნემსკავები, ღია ნემსკავს გამოვიყენებ. რეალურად მართლა არ მაქვს წარმოდგენა რა სიტუაცია არის. თუ ღია ნემსკავმა არ იმუშაოდა, ბევრი ეგრეთ წოდებული ზაცები, ანუ გამოდება გქონდა, მე ოფსეტურზე გადავა, მაქვს პატარა ოფსეტურებიც. რაღაცა თევზი აქტიურობს ზედაპირს, არ ვიცი რა არის. ეს პატარა ნემსკავი გვაქვს და ეხლა ახალი ჩამოსული სილიკონები გავტესტოთ. აქ მაქვს რამდენიმე ვარიანტი. ეს არის Java. ეს კიდე უფრო პატარა არ გვინდა. ესეც პატარაა და მოდი ეს ვარიანტი ვცადოთ. ესეთი პატარა ლიფსტის ფორმით. ეს ფერი ძალიან მიყვარს, ეგრეთ წოდებული ძრავის ზეთი. ესეთი ფერი აქვს და ესეთი ფორმა აქვს. პატარა ლიფსტია ფაქტიურად, რაც დარწმუნებული ვარ, ქორჭილას ძალიან უნდა მოიწონოს. იმედია კარგად ჩანს, ეს გამოიყურება ჩვენი მონტაჟი. აბა გავუშვით. ფრიქციონი დავარეგულირეთ. უკან გავიხედოთ, რომ არაფერი არ გვაქვს, არც ხედა, არც არაფერი და გავუშვით. всё, შენიერი, საკმაოდ კარგი გასროლა იყო. აი ესე ვსინჯოთ. კი ბატონო, კარგია. ახლა დაველოდოთ, რომ ფსკერზე ჩავიდეს. უკვე ფსკერზე არის წესით. კი ბატონო, დავიწყოთ გატარება. როდესაც ახალ ტბაზე მივდივარ, ხოლმე მე პირადად ვცდილობ, რომ მაქსიმალურად ბევრი რაღაც ვცადო, იმიტომ რომ რეალურად წარმოდგენა არ გვაქვს რა ხდება იმ კონკრეტულ ადგილას.
რომელ წერტილში შეიძლება იდგეს თევზი, რა სიღრმე არის აი კონკრეტულ წერტილში, ამიტომ ბევრი ექსპერიმენტი უნდა ჩაატაროთ. არ გაჩერდეთ რაღაც ერთ მონტაჟზე და ერთ ადგილზე. ყოველთვის ეცადეთ რომ გადახვიდეთ, სადოთ ახალ-ახალი ადგილები, რადგან ზუსტად აი მოძრაობაში მივაგნებთ ხოლმე ისეთ წერტილს და ისეთ ადგილს, სადაც ქორჭილა დგას იმ კონკრეტულ დღეს. იმიტომ რომ ქორჭილა მოძრავი თევზია, მოდი მივად ერთ წერტილში არ დგას. კი, თუ ძალიან ბევრი თევზია იმ კონკრეტულ ადგილზე, სადაც მიდიხარ და ფაქტიურად გადატენილია, კი ბატონო, ყველგან შესაძლებელია დაჭერა, მაგრამ სადაც თან პასიურობაა და თან შედარებით ნაკლები თევზია, მან აუცილებელია რომ იმოძრაო და ეძებო პერსპექტიული ადგილები, სადაც შეიძლება იმ დღეს თევზი იდგეს და თან ამავდროულად იკვებებოდეს. კარგი, პირველი გატარება, თუ დაინახეთ ესე იგი დაახლოებით ეს მარცხენა მხარის ვისროლე მე, სადღა რა, რადგან აქ ჩარტყმა არ ქონდა, ეხლა ოდნავ მარჯვნივ გავისვრი, იქით ვწდი გატარებას და ესე ეტაპობრივად მივყვები მარჯვნივ და მაქსიმალურ წერტილში მარჯვნივ ვითევზავებ. თუ მაგალითად აქ ჩარტყმა არ მექნება, შემდეგ აუცილებლად გადავალ სხვა წერტილში. მარჯვენა მხარეს მე მგონია იქ ნორმალური ჩასასვლელი არის ვხედავ და შეიძლება იქიდანაც გასროლა. მეგობრებო, გადავიდეთ სხვა ადგილზე, იმიტომ რომ ორი ადგილი ვცადე, ჯერჯერობით ჩარტყმა არ მაქვს. ამიდი ძალიან ცუდია რეალურად. ქარმაც დაუბერა საკმაოდ და თან წვიმს. ისე არ წვიმს რაღაც ლიერად ცრის უფრო, მაგრამ მაინც რა თქმა უნდა არასასიამოვნოა. დაბალი ტემპერატურა, გუში მაგალითად თოვლი მოვიდა. დღეს 28 თებერვალია. ხვალ უკვე გაზაფხულია. შესაბამისად ვაცილებთ მოკლედ ზამთარს და იმედია უკვე მაგრად გაგვიაქტიურდება თევზი რა რეალურად, იმიტომ რომ უკვე დრო არის მოგვენატრა. ალბათ დარწმუნებული ვარ ყველა სალი მოგენატრათ. კარგი აქტიური თევზაობა. ესეც რაღაც საინტერესო ადგილს გავს. როგორც ჩანს, აქ ხშირად თევზაობენ. მე ეს ადგილები სიმხევრე გითხრათ ხდიდათ. არ ვიცი. არ დავდივარ ხოლმე აქ და უსოგ მოცრიალებს, მაგრამ ბატონო, მოხერხებულობით მაინც ჩამოვა. ეს შენიერი. გავისროლოთ. ოპ. შენიერი. არის დარტყმა მეგობრებო, დავიჭირეთ. საკმაოდ კარგი თევზი დავიჭირეთ. არ გაიქცე. რა კარგი ზომის ქორჭილაა მეგობრებო. არ გაძვრე. ოპა! შვენიერი ზომის ქორჭილა დავიჭირეთ. მაინც მივაგენით თევზს, მაინც დავიჭირეთ. ბრავო, რა კარგი ჩარტყმა ქონდა. უცაბედი, არ ველოდი ნამდვილად, ესეთი ქორჭილივსი დავიჭირეთ. რა კარგი ზომა ხარ, თეთრი, შვენიერი ქორჭილა. ბრავო. ვიპოვეთ, აქ პატარა გადაჭრილი ეგრეთ წოდებული ჩალები არის, ანუ კამიშები იგივე და მაგის წინ გაუტარე პატარა სატყუარა, 0.7 გრამია. მოვიღოთ და გაჩვენებთ. აი მეგობრებო, ესეთი პატარა სატყუარა, 0.7 გრამი არის წონა, მოტილი, წითელი, ძალიან პატარა ნემსკავი 14 ნომერი და ესეთი შესანიშნავი ქორჭილა. ძალიან კარგია. გავუშვათ. დავით ეს გასქროლოს, გაიზარდოს და კარგი სიამოვნება მოგვანიჭოს უფრო მეტად. არის. და ტყევი რა პატარა. ბრავო, მაინც დავიჭირეთ მეორე ქორჭილა. ესეთი პაწუკელა. პატარა ქორჭილა. გავუშვათ აუცილებლად, არ დავაზიანოთ. წავით. ბრავო, ეს უკვე ორი. მეგობრებო, სამწუხაროდ ჩავწყვიტე წინა მონტაჟის შესაბამისად ავაწყე ახალი და ამჯერად ცოტა განსხვავებული იმ მხრივ, რომ 0.5 გრამზე გადავედი, პატარა
ვოლფრამის ტიპის სიმძიმე გვაქვს ჩებურაშკა. კარაბინი საერთოდ ჩავხსენი და პირდაპირ ვოლფრამზე დავაყენე, პატარა ნემსკავი, 0.5 გრამი. ისევ ესეთი წითელი მოტილი. გავაგრძელოთ. რა კაი დარტყმა იყო. არის დარტყმა. ოპა. ბრავო, ქაშაპი, მეგობრებო. ძალიან მაგარი ზომის ქაშაპი დავიჭირეთ. ძალიან მაგარ ზომას ვერ ვიტყვი. გაიქცა. კარგი, წადი. მაინც უნდა გაგოშო რა თქმა უნდა. თუმცა ქაშაპი დავიჭირეთ, რაც ძალიან მაგარია. ქორჭილა და ქაშაპი. ორი სხვადასხვა სახეობის თევზი. შვენიერი, ძალიან კარგი. მოულოდნელი სიურპრიზი იყო, ძალიან გამიხარდა რა თქმა უნდა. არის დარტყმა. კარგი ზომა. ბრავო. კარგი ზომის ქორჭილა. ბრავო. ძალიან მაგარი ზომის ქორჭილა. აი ესეთი ქორჩილიუსი დავიჭირეთ. შესანიშნავი ზომა. არ ველოდი ნამდვილად. ესეთი. გაუშვოთ. თან ამის წინ მქონდა კარგი ჩარტყმა რეალურად ალბათ სავარაუდო დეზომა იყო, იმიტომ რომ დავსვი ძალიან დიდი წინააღმდეგობა გამიწია და გაიქცა მალევე. ამანაც ძალიან კარგი ჩარტყმა მოგცვა და მშვენივრად იბრძოლა. რეალურად 3 გრამამდე ტესტის ჯოხია და ასეთი ზომის ქორჭილების გამოყვანა არის ერთი სიამოვნება მეგობრებო, ძალიან მაგარია. ალბათ ხვდებით, რამდენად ემოციურად არ უკვე განწყობილი. კიდევ მინდა ქორჭილა დავიჭირო, დარტყმა იყო ავაცილე. დავიჭირეთ, მოკლედ. აი ამ თევზით მინდა დაგემშვიდობოთ მეგობრებო. წარმატებული თევზაობა გისურვოთ ყველას. კარგი გასვლები, აქტიური, რადგან 2026 წლის სეზონი დარწმუნებული ძალიან კარგი იქნება ყველასთვის. ასე რომ გამოიწერეთ აუცილებლად ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარზღალკი. შვენიერი ქორჭილა დავიჭირეთ. დღევანდელი ვიდეოს დაალაიქეთ და დაგემშვიდობებით. კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ ყველას და შევხვდებით ძალიან მალე ახალ ვიდეოში. აბადროებით.